საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა მართლმადიდებლებს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული მიულოცა. პრეზიდენტმა ყველა ქართულ ოჯახს ბედნიერება, უკეთესი მომავალი და გამარჯვება უსურვა. პრეზიდენტი აღდგომის დღესასწაულს ოჯახთან ერთად კახეთში შეხვდა. პრეზიდენტის განცხადებით ის ამაყობს, რომ ბოლო წლებში რამდენიმე დიდი ტაძარი აღადგინეს. ამ ტაძრისაც ძალიან ვამაყობ, ისევე როგორც სხვა ტაძრებით, რომლებიც ბოლო წლებში გავაკეთეთ. მინდა ყველა ქართულ ოჯახს უსურვო ბედნიერება, უკეთესი მომავალი, მხნედყოფნა და გამარჯვება, აღნიშნა პრეზიდენტმა. და მოგილოცოთ ეს პირველი დღესასწაული. მე უფე სერგის, რომელიც ჩემი დიდი ხნის მეგობარია, მინდა მიულოცო და უცო გამოჯამთელება, დღეს შეუძლოთ იყო და ვერ მოვიდა ტაძარში. მაგრამ მართლა ძალიან თავდაუდებლად, თავდადებით ემსახურება თითოეულ თქვენგანს აკაურობას. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ეს ტაძარი ყველამ ერთად აღვადგინეთ ამ ცოტა ხნის წინ. ისევე როგორც საქართველოს დაუბრუნეთ უმშვენიერეს ნეკრესის მონასტერს, რომელიც არის მსოფლიო ქრისტიანობის საგანძურის გვირგვინი, ამ ტაძართან ერთად. ისე როგორც ბევრი კახური ტაძარი ალავერდი, რომელიც თითქმის მთლიანად დაუმთავრეთ, ძველი ჩვენი ტაძრები, რომელიც არის კახეთში უამრავი, და ახალი ტაძრები ჩნდება. არასოდეს არც ერთ ცალკეულ პერიოდში საქართველოს ისტორიაში ეკლესია არ გაძლიერებულა ისე და არ აღშენებულა ამდენი ტაძარი, როგორც ბოლო რამდენიმე წელიწადში, და თქვენთან ერთად მიამი ძალიან მომაყვა. დღევანდელი დღე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქართველი ერისთვის. ეს არის ბრწყინვალე აღდგომა, უფლისა იესო ქრისტესი. ფოცულია საქართველოს, როცა ამ დღეს უსურვ გამთლიანობას, გოცხრობს შუდებიან ქვეყანაში. შუდება იყოს. დღევანდელი დღე დიდად მნიშვნელოვანია, არა მარტო ქართველი ერისთვის, არამედ სრულიად მართლმადიდებლური სამყაროსთვის. ულოცავ მთლიანად ყველა ქრისტიანს დღევანდელ დღეს. გვფარავდეს უფალი იესო ქრისტე. ყველა ერს და თავისუფალ გამთლიანებულ საქართველოს შეგვეცხოვროს ყოველთვის და გვფაროს უფალმა იესო ქრისტე.